თურქეთში მორიგი არჩევნები გაიმართა მერის, ან პირველად არჩეული მერი თურქეთის პრეზიდენტს არ მოეწონა, გააუქმა არჩევნების შედეგები და მეორე არჩევნები დანიშნა და ამ არჩევნებშიც ოპოზიცია ლიდერობს. ძალიან საინტერესო მოვლენები ვითარდება თურქეთში და ჩვენი სტუმარი პოლიტოლოგი, საერთაშორისო ურთიერთობების მიმოხილველი ლეონ ლორთქიფანიძე იქნება, რომელიც Skype-ით შემოგვიერთდება და მასთან ერთად მიმოვიხილოთ თურქეთში განვითარებულ მოვლენებს. ლეონ, მოგესალმებით. მოგესალმებით, იმედია გესმით. დიახ, გესმის. ლეონ, საინტერესო ფაქტი მოხდა. სტამბოლმა მეორედ უთხრა უარი ერდოღანს, როგორ გაგრძელდება მართველი პარტიის პოლიტიკური ცხოვრება, როგორ ფიქრობთ? უპირველეს ყოვლისა მევინდა განსაკუთრებული სიხარული გამოხატო, მიუხედავად უდიდესი წნეხისა, დიდი უბედურებებისა, თურქეთმა აჩვენა, რომ ეს ქვეყანა და მისი მოსახლეობა მზად არის იმისთვის, რომ დემოკრატია დაიცვას, თან დაიცვას შედეგიანად. წარმოიდგინეთ, თურქეთის მდგომარეობა, იქ მედია შეზღუდულია, იუსტიციის სისტემა შეზღუდულია, იცით, რომ სამხედრო პირები ძლებია იზღუდებიან, პროფესურა იზღუდება, პოლიტიკური პარტიის ლიდერები, მაგალითად სელა ჰეთიმ დემირთაში, ხალხთა დემოკრატიული პარტიის ლიდერი ჭლებია ციხეში იმყოფება. ანუ ყველანაირად კლავს ერდოღანი დემოკრატიას თურქეთში, მაგრამ აი ისტამბულელმა ხალხმა, სტამბულში მცხოვრებმა ადამიანებმა გამოავლინეს აი ეს უდიდესი წინააღმდეგობა და მიაღწიეს უდიდეს გამარჯვებას აი ამ რეგიონში. და შეგახსენოთ, რომ თურქეთის 1/5 ცხოვრობს ისტამბულში. თურქეთის ყველა დიდი მსხვილი კომერციული, ინტელექტუალური თუ სხვა ტიპის დაწესებულება თამოყრილია ისტამბულში. ისტამბულში ცხოვრობენ თურქეთის ყველა რეგიონის წარმომადგენლები. შესაბამისად, თავის დროზე აქ თვითონ ერდოღანს ნათქვამი, რომ ვინც იგებს სტამბულს, ის იგებს თურქეთსაც. აქედან გამომდინარე, ეკრემი მამულის გამარჯვება ნამდვილად ნიშნავს იმას, რომ თურქეთში ძალიან დიდი ცვლილებები შეიძლება დაიწყოს და ამ დიდ ცვლილებებს სათავეს აძლევს უდიდეს ქალაქში აი ესეთი შთამბეჭდავი გამარჯვება. თუ წინა პენჩის თხრის დროს განსხვავება იყო 13000 ხმა ოპოზიციონერ და სახელმწიფო კანდიდატ შორის, დღეს უკვე იმამოგლუ მოიგო დაახლოებით 800000 ხმიანი უპირატეს. ლევან, სტამბოლი იგებს, ვინც იგებს სტამბოლს, ის იგებს თურქეთს. ჩვენ ამ განცხადებას ხშირად, ამ ფრაზას ხშირად ვახსენებთ ხოლმე, მაგრამ ამ არჩევნების შემდგომ დამატებითი მნიშვნელობა შეიძინა ამ ფრაზამ, იქიდან გამომდინარე, რომ აი ზუსტად რაღაც რესპუბლიკური იდეების ერთგულება დააფიქსირა სტამბოლმა, შეიძლება ეს ვთქვათ, და შეიძლება ვთქვათ ისიც, რომ ერდოღანის გადაწყვეტილებაზე გაბრაზდა სტამბოლი. ეს ამოიკითხა რამდენიმე ექსპერტმა ამ არჩევნების შედეგებში, რას გვეუბნება თურქეთის საშინაო პოლიტიკის შესაძლო განვითარებაზე მსგავსი შედეგები და შეფასებები. ერთი წლის წინ მოიგო ერდოღანმა საპრეზიდენტო არჩევნები და იცით, რომ სულთნის უფლებამოსილები დააღიჭურვა ლამის და მას ეგონა, რომ უკვე თავი ქუჩი აქვს, მთელი ძალაუფლება მის ხელშია კონცენტრირებული, მაგრამ ნამდვილად ძალიან შთამბეჭდავი კანდიდატი გამოჩნდა, ერგენ იმამოღლუ, რომელიც ბევრს ეგონა, რომ ვერაფერს ვერ მიაღწევდა, მაგრამ ამ ადამიანმა მოახერხა ძალიან სერიოზული რამ, რას გულისხმობ? მან მოახერხა, რომ კონსერვატორ ამომრჩეველსაც დაელაპარაკა, ისლამის ამომრჩეველსაც დაელაპარაკა. მართალია, ეს არის რესპუბლიკური პარტიების, რესპუბლიკური იდეების ერთგული, მაგრამ მან მოახერხა ამ კონსერვატორულ ამომრჩეველზე გასვლა და ეს განაპირობა მისმა იმიჯმაც. ის არის მამა, მეოჯახე, ყურანს ციტირებდა თავისი გამოსვლების დროს. ასე რომ მან უკვე ერდოღანს აღარ ემხრობა ისლამური და ისლამურად განწყობილი მოსახლეობის დიდი ნაწილიც, ისლამურ მოსახლეობაშიც უკვე, ისლამისტურად განწყობილ მოსახლეობაშიც უკვე გამოჩნდნენ ადამიანები, რომელთაც აღარ შეუძლიათ აი ესეთ კრიზისში ცხოვრება. თქვენ ნებისმიერ თურქოლოგს რო კითხოთ, როგორი ვითარება არის დღეს თურქეთში, გეტყვით, რომ ყველა დარგში კრიზისია. ლირა ესეთ დღეშია, ეკონომიკაში კრიზისია, ევროპასთან ურთიერთობა უკიდურესად დაძაბულია ახლო აღმოსავლეთში მისი პოზიციებიც, და უკვე პურის ზომაც კი მცირდება, როგორც ჩვენი მეგობრები გვატყობინებენ ხოლმე თურქეთიდან, და მისი ფასი მცირდება. ასე რომ აქ მხოლოდ ის არ არის, რომ ხალხი რესპუბლიკური იდეებს უჭერს მხარს, უბრალოდ გამოჩნდა კანდიდატი, რომელმაც ეს რესპუბლიკური იდეები გასაგები გახადა ისლამისტურად განწყობილი მოსახლეობისთვის, და პლუს ამას დაემატა უძიმესი ეკონომიკური კრიზისი, რომელიც გრძელდება და რომელიც დამატებით კიდევ პრობლემებს შეუქმნის ერდოღანსაც და მთელს აი მართველ ელიტასაც. ამ ყოველფრის ფონზე აუცილებლად უნდა გთხოვოთ ჩვენს
ქვეყანაში მიმდინარე პროცესების შეფასებაც, გარკვეული პარალელების გავლება შეიძლება დღის გაკეთებულ განცხადებაზე, მაგალითად იმის შესახებ, რომ გადავდივართ პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე, როგორ შეფასებთ ამ ფაქტს და ხომ არ ხედავთ თქვათ გარკვეულ მსგავსებებს ორ ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ ცხოვრებაში? სამწუხაროდ მსგავსებებს ვერ ვხედავთ. ჩვენ არა ვართ თურქი ხალხისთვის გამოცდილი დემოკრატიულ ბრძოლაში. თურქეთს სამწუხაროდ საქართველოში უყურებენ როგორც ჩამორჩენილ ქვეყანას და ასე შემდეგ. შეიძლება მისი ლიდერი ჩამორჩენილია, მაგრამ თურქ ხალხს აქვს ძალიან დიდი ბრძოლის გამოცდილება დემოკრატიისთვის. მათ ასე თქვა საბჭოთა წნეხის ქვეშ ამცხოვრიათ, ყოველთვის არსებობდა იქ მრავალფეროვანი აზრი. თან თურქეთში მოახერხეს მაგალითად ოპოზიციურმა პარტიებმა ერთმანეთთან დალაპარაკება. ესეც იყო ეკრემ იმამოღლუს გამარჯვების წინაპირობა, იმიტომ რომ პროქურთულმა და მემარცხენე პარტიებმაც კი მხარი დაუჭირეს ლის გამარჯვებას. საქართველოში ეს ნიშნები არ შეინიშნება, ჩვენ ასე ვთქვათ, ძოლის უნარიანობის გამოცდილება არ გვაქვს, თან ამას ყველაფერს ემატება, რომ ჩემი აზრით ჩვენ გვთავაზობენ ყოველთვის ნახევარ რეფორმას. ბოლომდე სიმართლეს არასდროს არ გვეუბნებიან. გასაგებია, შესანიშნავი არის, რომ საქართველოში იქნება პროპორციული კენჭისყრა, შესანიშნავი არის ის, რომ ჩვენ გვექნება ბარიერების გარეშე სისტემა, მე ამასაც კი მივესალმები, მაგრამ ყველაფერს ჭირდება რეგულაცია, ყველაფერს ჭირდება თავის ჩარჩოებში მოქცევა და მე მაგალითად მოუწოდებ ჩვენს მოსახლეობას, რომ აი ცალი თვალით ჩაიხედოს პოლიტიკური პარტიების შესახებ კანონში. ყოველ მეორე ბოგანოს შეუძლია რამდენიმე ასეული ხელმოწერა მოაგროვოს და შექმნას გაერთიანება, რომელსაც პარტიას დააქვს. და თქვა გერმანული სტანდარტები რო ავიღოთ ჩვენ კანონმდებლობის, საქართველოში 400 პარტიიდან 10 დარჩებოდა ალბათ და ისიც ვერ დარჩებოდა და ეს პარტიები რეგისტრაციას ვერ მოახერხებდნენ. ანუ მე ისი თქმა მინდა, ეს საარჩევნო რეფორმას უნდა მოყვეს პოლიტიკური პარტიების შესახებ კანონის რეფორმა, რომ ჩვენ არ მივიღოთ 92 წლის მოწვევის პარლამენტის, სადაც ლუიზა შაკიაშვილიდან დაწყებული მოხრანაჭალი დამთავრებული ყველა იყო იმ პარლამენტში ისული და რა ქაოს და უბედურებას ხედავდით, ეს ძალიან კარგად ახსოვს განსაკუთრებით ჩვენი მშობლების თავს. მე ცოტა პოზიტიურად ვარ განწყობილი დღეს, მგონია რომ საზოგადოებაც უფრო წინაა და შედარებით კარგი პარლამენტი გვექნება, მაგრამ 0%-იანი ბარიერი გესახება თუ არა იმის საშუალებად, რომ საქართველოს პარლამენტში განსხვავებული პოლიტიკური პარტიები რაღაც პლურალისტური გარემო შეიქმნას და ამან რაღაც სათავე დაუდოს იმას, რომ ჩვენთვის განსხვავებული აზრის მოსმენა გახდება რაღაც ნორმალური პროცესი და ჩვენ აღარ ვიქნებით ისეთი რადიკალურად დაპირისპირებული და პოლარიზებული პოლიტიკურად, როგორც ახლა ვართ. არის თუ არა 0%-იანი ბარიერი ამის საშუალება თუ პირიქით რისკია, რომ მერე ასეთმა პოლარიზებულმა პარტიებმა პარლამენტში იჩხუბონ ხოლმე, არც ახლა აკლებენ, მაგრამ კიდევ უფრო ხშირად. კი ბატონო, რო წყობა მე ესეთი იმიჯი მაქვს, რომ სულ ასე ცუხასიაზე ვარ და გამწარებული და გაბრაზებული. მეც მივესალმებით, ამას ვამბობ, შესანიშნავია პლურალიზმი უნდა შეიქმნას ქუჩაში, კივილს და რაღაც პარტიების ახეთი კითხვას, რა ქვია, დავებს და კონფლიქტებს, ჯობია რომ ინსტიტუციონალიზებული იყოს ყველა კონფლიქტი. მე უბრალოდ ვამბობ, რომ სადაც აი ამ რისკს წევ და ნოლზე წევ ბარიერს, ამას მივესალმებ კიდევ ერთხელ ვამბობ, იქ უნდა მოაწესრიგო ის, რომ პოლიტიკური პარტია, ნამდვილი პოლიტიკური პარტიები მივიღოთ ჩვენ და არა ის ფანკლუბები და რაღაცა სხვა მსგავსი გაერთიანებები, სექტები, რაღაცა ესეთი მასობრივი მოძრაობები, ეგზალტირებული ჯგუფები, რომლებიც ჩვენ პარტიების მაგივრად გვაქვს. ასე რომ მე იმედი მაქვს, რომ აი ჩვენი გამოფიზლებული მოსახლეობა მიზანს რო აღწევს, ისეთი მოსახლეობა დაფიქრდება იმაზე, რომ ბოლომდე მიიყვანოს ეს რეფორმა და აი ამ მოსოლომელი ქაოსისგან და აღრევული წყლისგან გადაარჩინოს ქართული პარლამენტარიზმი და მე ვფიქრობ, რომ ამაზე მსჯელობები დაიწყება ჩვენს საზოგადოებაში. ლევან, საუბრის ბოლოს აუცილებლად უნდა გთხოვოთ უფრო ეს ფართო მასშტაბით, შეიძლება ითქვას, რეგიონის პოლიტიკური რეჟიმი როგორ შეიცვლება და როგორ გაგრძელდება ამ პირველ რიგში თურქეთში მიმდინარე დიახარჩევნების შემდეგ. რა თქმა უნდა შეიცვლება, მე ვარაუდობ და მე ხა თურქეთის სპეციალისტი არ გახავთ, მაგრამ გულშემატკივრობ, მეგობრები მყავს იქ ოპოზიციაში, რამდენიმე თვითზე ჩამოსათვლელი, გერმანულ გაზეთებს კითხულობ და გერმანულ გაზეთებს აქვს სპეციალური რედაქციები თურქეთის შესახებ, მაგალითად გერმანულ თაგესაიტუნგს და ყველგან წერენ იმას, რომ ერდოღანი 2023 წლამდე ესე მშვიდად ვერ მივა მის პარტიაშიც. გახლეჩო ამოსავლელი ოპოზიცია კიდევ უფრო გაძლიერდება. ეს რეგიონისთვის არის
ძალიან სასარგებლო, იმიტომ რომ ერდოღანი არის ლიდერი, რომელსაც თავის ყველა მეზობელთან აქვს დაძაბული ურთიერთობა და მთელ რეგიონში ყველგან ქმნის, ასე ვთქვათ, არეულობების ფერებს და დალაგებული რესპუბლიკურად განწყობილი და კოალიციური მთავრობა, რომელიც შეიძლება ამ კრიზის შემდეგ მოვიდნეს თურქეთში, ეს იქნება მთელი რეგიონისთვის უაღლესად სასარგებლო. მეტად რემაში, როცა იცით, აქ ირანში იგეგმება რაღაცები, სხვა მიმართულებები, სირიაში ის პრობლემები ჯერ არ ბოლომდე არ დასრულებული, ასე რომ გაწონასწორებული, არადიქტატორული და ასე ვთქვათ, შემწყნარებულად მოლაპარაკებებზე ორიენტირებული ლიდერი ნამდვილად ჭირდება რეგიონს და განსაკუთრებით საქართველოს. თორემ ანტითურქული განწყობები იცით თქვენ, რომ საქართველოში ძალიან ძლიერია. კარგი ლიდერი და დემოკრატი ლიდერი ამ განწყობებს შეცვლის და საქართველოს ახსოვს თანსუ ჩილერიც, სულეიმან დემირელიც, ბიულენ დეჯევიტიც და სხვებიც, რომლებიც საქართველოს ყოველთვის ეხმარებოდნენ და იმპერიამ სტრუქტურით არ უყურებდნენ. დიდი მადლობა ლევან ლორთქიფანიძე, სამოქალაქო აქტივისტი, პოლიტოლოგი და საერთაშორისო ურთიერთობების მიმომხილველი იყო ჩვენი სტუმარი. ჩვენ დავემშვიდობებით ლევანს და მისი შემოთავაზა დღეს ჰეშტეგები ამით. დავემშვიდობებით ჩვენს მაყურებელსაც სხვალამდე და შევახსენებ მაყურებელს, სხვალ 7 საათზე ჩვენ დავბრუნდებით, მანამდე კი არ დაგავიწყდეთ, რომ რუსეთი ოკუპანტია. დროებით.